საქართველოს პრეზიდენტი შესაძლოა ვეღარ ჩაერიოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელთა დანიშნვასა და გათავისუფლებაში. საქართველოს მთავრობას მიაჩნია, რომ ეს აღმასრულებელი ხელისუფლების ექსკლუზიური უფლებაა და სწორედ ამიტომ მთავრობა საკონსტიტუციო სარჩელით ითხოვს ამ უფლებამოსილებების გამიჯნვას. Საქართველოს მთავრობა მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის მიერ ელჩების დანიშნვისა და გათავისუფლების თაობაზე წარდგინებების უარყოფა არ წარმოადგენს მის კონსტიტუციურ უფლებამოსილებას, ნათქვამია მთავრობის ადმინისტრაციის ოფიციალურ გვერდზე გავრცელებულ განცხადებაში. Specialistების ნაწილი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად არ უნდა იღებდნენ და ძალთა ბალანსი მნიშვნელოვანია. Კონსტიტუცია ესწრაფვის დაბალანსებულ სისტემას, ხო? Ან კონსტიტუციური ინსტიტუტები ერთმანეთს უნდა აბალანსებენ და ბალანსი ნიშნავს ამ შეკავების და გაწონასწორების სისტემას. Ანუ ერთმანეთის შემოწმების სისტემას ნიშნავს, ხო? Ერთი კონსტიტუციური ინსტიტუტი მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას დამოუკიდებლად ვერ უნდა იღებდეს. Ამ შემთხვევაში ელჩების დანიშნვის დროს მთავრობის ინიციატივას კონკრეტული პირის ელჩად დანიშნვის შესახებ სჭირდება შემხვედრი დადასტურება. Prezidentis mkhridan prezidenta unda shiamotsmos. Saparlamento opozitsias ar mostsons mtavrobis sarcheli konstitutsiuri uplebamosilebebis gamijnis shesakheb da miachniat rom diplomatiuri misiebis akreditatsiebis sakitkhshi prezidentis roli mnishnelovania. Chemtvis rogorts yurististvis aris shemashpotebeli, anu gageba imisa tu ra ari khelisuflebis danatsileba da ra ari sakhentsipos roli metauris roli da adgile am sistemashi ari წარმოუდგენლად ესე ვთქვათ სამხრივად გაგებული და დანახული ეს არ ეხება ოცნებას და ზურაბიშვილს ეს ეხება ქართულ სახელმწიფოს ინსტიტუტებს და თუ მთავრობა ამბობს რომ პრეზიდენტი ვალდებულია თვალდახუჭულმა მოაწეროს ხელი ქაღალდს რომელსაც მას დაუდებენ და შიგ რა წერია ამას არ უნდა ჩახედოს აი ამას გვეუბნებიან საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით ახორციელებს წარმომადგენლობით უფლებამოსილებებს საგარეო ურთიერთობებში. Ასევე მთავრობის წარდგენებით ნიშნავს და ათავისუფლებს ელჩებს და დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელებს. მართულ პარტიაში მიაჩნიათ, რომ ეს კომპეტენციები კარგად განსაზღვრული არ არის და ამის შესახებ საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა იმსჯელოს. ეს არის დავა კომპეტენციის განსაზღვრის შესახებ. Vinaidan, ერთხელ სამუდამოდ იყოს ეს ცხადი დიპლომატიური სამსახური და ელჩების დანიშნა მიეკუთვნება თუ არა მთავრობის ექსკლუზიურ უფლებამოსილებას. Აი ამასთან დაკავშირებით იმჟელებს სასამართლო, არავითარი პოლიტიკური დაპირისპირების მოედანი ეს არ არის. Ეს არის დავა კომპეტენციურ საკითხთან დაკავშირებით. Მთავრობის სარჩელი ჯერ საჯაროდ ხელმისაწვდომი არ არის. Ჯერ არც თარიღია განსაზღვრული, როდის იმსჯელებს საკონსტიტუციო სასამართლო პრეზიდენტისა და მთავრობის უფლებამოსილებების შესახებ და როგორ დაზუსტება კონსტიტუციის 52 მუხლი, სადაც წერია, რომ ელჩების დანიშნა გათავისუფლებაში პრეზიდენტს თავისი როლი აქვს. ნანუკა მეშოლაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.